ესე ამ თამაშის პრინციპს მივხვდი. ლუთი გაქვს, შილდი არ გაქვს. შილდი არ გაქვს, ლუთი გაქვს, ზონა არ გიტყობს ხეს, მატერიალი არ გაქვს. იმედა ზუსტად მატერიალი გაქვს. აი ეს მატერიალი გიტყობს ხეს, ყველაფერი გაქვს, შილდი გაქვს. მაშინ ზონა არ გიტყობს ხელს, ყველაფერი არ არის. არა, არა, ცხრასიკაც იგესმის. ხო, ეგეც აზერი არა. ყველაფერი გიწყობს ხოლმე, მაშინ ზონა არა გაქვს მე სწორად, ეგრე რა. სულ ყველაფერი თუ მოხდა და თუ იგებ თამაშს, მაგ შემთხვევაში შუქი გეთშება. რა იყვლიანი ხარ დაო? ტიპა თავის არის ცეკვა და მეცამაც ეკვა. ეგ ამბივო ვაკონტროლებ სიტუაციას. აჰა, ერთი. ჩვენ და ბედი შევიდა ფინ ხო. ეს მაგ? გაწეგებია. გაძლებია, გაძლებია. ვამ, ჭადი აი და დელგა და შევჭამ. მე და მირველა ყავთობი იმას თამაშობ Fortnite-ს. მირველა ყავთობი. ნაგვირული სახელი. აბა. რაგმირულ სახელს და როგორ ვაფუჭებ? ნაზარი არაა. რა მირველა ტვიჩი ჩემი, დავაი ეხება ყოველთვის მენა. ვეღარ ვიტერ. მართლა? ვერ ვიტერ. რა, ორი კვირაო რაღაცა მეუნებათ? სამი დღე მაგას მიდეს. ორი კვირა, ორი კვირა, რა ორი კვირა? რა ჭირი უნდა ვერ გავიგე. Let's go guys. გაყას. კეკრო დავინახე პირველად კაფე ქუთესი. Let's go გაყას რო აწერი ასრე. ეხო არ გაღა, ყوار გაღა. იმენა გაყას. გამივარდა. და ლამის გული გამისკდა. ო, როცა არ მინდა, ერპი როცა მინდა, ერპიზე ხო მაშინ არ ამოვა და ეხა ეხა მინდა მოდის და მოა, ხო? მოდის, მოდის რომელია, მორდის. ო. საერთა ხარ ეძერკა, მანდეთ ხარ შენ. სო, დავედი ესე, გადმოვი, გადმოვი და დავიდე. მაგრამ სან მიდივარ ლუტისა, მატერიალი არა გვაქვს. ა მე 400 მაგ შეშ. რა ზევი 400 ლარი და იქიდან დადი ხარ? ხო, და ზემოთაც ავდივარ ხოლმე, რა საქმეა? ხო, ხარ 400 ლარი. ნუ ყველა გაიქმნა ყველა. ბიჭო, დიფოლტი ლინკს. ეს ჩემთან ლურჯი ფამფია და ხო არ გი? აუარს არ. ოკეი. ჯინქსი საერთოდ დიფოლტი, ჯინქსი კან ლინკსი სულ ყოველას მიჩვენია ვაფშე. აბა სადახარე ძერგ დაიცა გიპოვო. ზევით ხარ? აი მაშინ. ღიაფერები ძაა. მაშინ დაილოცოს რიფტი ძმაო. ბედერ. ო? ვა, გული ჩემი. აუ, მერწმისავა ლამის კამიდან გადავარ, ბიჭო. ხوار ხაცაო, გული, ბიჭო, რამ ხელ ახმარ, მაგდე დააფეთქებული. მე სულ შორსვის რი ახლოს არ ვიგდებ და. ეგ ამირო, თუ რა მე მემზადავარ, და შენ გელოდები, კაფალი მომდები და გავგაზოთ. რივთან ხარ?
არა ხო მოდო და მე აგურცვალო იმიტომ რომ ხესავსე მაგ და შეგეოდები და როგორ ხარ მოგავიდე აჰა ოკეი ესა ჩემი აზრით რეძერ აი თითო იმაზე ხეხო 10 ხარჯავს ხო აი აგური უნდა ხარჯავდეს 800 და მეტალი ხუთს აბარებს კინა ხუთს ხო აი ეგრე სადღაც ჯოი ეგრე მეტალი ჯანტონის ბუღი იქნება ყველა მეტალი ჯანშენია და რა ბიჭო ხო არ გადავ არა სხვა რაღაცას გეუბნები მე მგონი ვიღაცა მესროლა და მოდი ახლა ტრაქს ვიაყენებ და აღარ იმასვით უნდა ჩავდე ო რა ვიცი რა ხმა იყო ძალიან ცუდი დავა ერთ ერთ მოვედი დავედი კი რა გაიხმა შენ გულს რატომ მიხეთქავ ხმაო ეს ხომ ხოლმე ჩემ გულს გასახეთქავდეს დავ მაინც ამა ანუ შენ ცეცო ამო ისევე მოდი იცი ხო რა წავიდეთ იმაზე ისევე ჯესტებში ხარშო თან ჩესტებს ხედავ კაგრას ზედა ჩესტი ჩემია ხედა შენი იყოს ხარშო მაგრამ ეხა დევიდა როგორ ჩამოვიდე ისე რომ არ დამაგო არ გაგიდე მამადიდან პროსტო ჩამოხტ აა მინები აიღე რა რეზერ აბა აი მანდგდია ნახე ეხა რა ვაშენე ო ო ო ო ო ე ე ე ე არიცი ო რატო წრიტინებს ჩემი შენისკა მიწრიტინებს რეზერ არა კაც რატო უნდა იჭრიდი აბა ჩემი რატო წრიტინებს ოი ზა როგორ აწები მო გეღოთები ინსტრუქცია მოყვა აა მე არ ამიწია ჰე მოვიდა აწყობილი მომიტანეს შენ შენ ყავი? არა, ხედავ. ვა, დავინახე. რეზერ გჭირდები? ფუშავ მიროდ მაგნუ. ვა, კიდე უკრიდან მესრის ვიღაც, ბიჭო. ერთი დაინოკა? უნდა მოკლა რეზერ. ლო, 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 ეგა, ეგა მოკდა, სუკდა. მინიშილდები არ ფერ. მოდი მიროთ ჩემთან, დიდი შილდია, გადაერტყი. და პლუს კენ ფაი ერთად. მაგ, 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 მაგ. მინიშილდი მე მომეთ თუ გინდა და ის ამოიღე მაშინ, იმიტომ რომ. ბიქშილდი, ბიქშილდი მაგ, ბიქშილდი. აა. ორი დიდი შილდია, და არ გინდა წამოიღო? პროსტო დევს. რა? ორი დიდი შილდი. აა, წამოიღე, მომ, მომ, მომ. მოდი შენ. აჰა, წადი შენ იქ ისდევს. რაკეტებიც აიღე. აჰა, ხო. არა წმინდა კეფაიერი. აა, შენ გინდა, ხო. იგი სნაიპერი დევს ისე, ბოლტია. რომა იყოს ჩვენში დარჩე. ხო, ვინმე რო გაყო ვიტრინო, ეხა რამ დის ვიცინებ. ეს ზონა რომ მოდის ცოტა ხანში არა? აი, ბაზარია რა. დავა მე რო წავთხდი თაგედან იმენა. რიცი? აა იქ მოტოციკლი, კვადროციკლია. ისე მოტოციკლეთებიც უნდა ამატან, ხო? ბაზარი საკაიფო იქნება. რა? მოტოციკლეტით რო გაგაზავ წარმოიდგინე. აუ არა, მოტოციკლეტი არა ხო არა. აა უკან თუჯდება ერთი კაცი კი? ხო, აბა. ანუ გორი მოტოციკლეტები დაამატონ, იცი? მეორე სოფლიო მის დროინდელი გვერდზე რო ჯდებოდნენ, იცი? ვიცი, მე მყავდა ეგეთი. მაგარი кайფი იქნებოდა. მე მყავდა ეგეთი და მე 1000-ლარიანი ჯარი მამარტე. რატო? იმიტომ რომ პრავა არ მქონდა. ამას ვარ იმ ჯარი აუგეთურება. ბიჭო, უპრავოდ დადიხარ, მეტი რა გინდა, შეიძლება ნებისმიერ. ო, მამეთ მართა. მანო, სოფელში თუ სოფლის ქუჩებზე თუ აღაზავ მე მელა შეიძლება. არა, გაწო იმენა თბილისში დავდიოდი. აა, მაშინ ხეშტი ყოფილი. ხო, ხატავ.
ვიყიდო თვით ფინალზე დავიწყო. არა ბიჭო, მე იქიდან რომ ვაგდებენ ხოლმე. მე რო ვწრიალებ შენ თან. არა. აი ხაკი. დავა მიურო თვით ფინალზე, თვით ფინალზე, თვით ფინალზე, თვით ფინალზე. დავაი, ისო ეხა უყურე, მაგარი იდეა მაქვს, უყურე. მაღლა უფრინდები რეზერგ. ოპა, ხალხი რეზერგ. ხარე? ხო, ბაზარი არა? ანუ როგორ გავარტყა, მაგრამ ბაზარი არა. დავაი, ჩუბე. მე გო. აი, მე რეზერგ დაგვეხა. თვითონ, თვითონ ატა, სხვაზე დავდე. А, вер мова. Капринди, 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 дай гиреген. Ара, уна мовастрот гафрина сад ме састрафот. Ро ар чамогвагдон. Ховецит дай гиреген, мак эгитхар. Ау, икитат халхия, бито. Шецад ро имат гауприно, имат гауприне, одрау. А имат кецади одрау, кану, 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 кану. Чамогвагдеме резерк. А, лути ари гамаро иqos, а ек сахзе давдж зет, короче. Давай. Давай. Мне цаву игра. Миши добия. Типепс ის რაღაც ბაუნსერი აქვს, კი არა, ისა. Куда мне рухах? Вай, мой. Давай на хедер. Куагдебен мирвел. ვაიმე! ერთი აუ რეზერ უნდა გადამარჩინო. ქვევით კაცია რეზერ, ქვევით კაცია უკან. მაგრამ ვიცი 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 გავაკეთო სიტუაცია. კარები გამიღე უკან. გაიჭი, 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 გაიჭი. აჰა, მიდი, მიდი, მიდი. გადი. მოვიდე. მოვიდე რეზერ. დახურე. ჩამოვა. მოუ, აქედან, აქედან. ვიცი ვიცი. ეგა. ღმერთი ხარ. მოდი მამიკო გენაცვალო სიმენა. ო ოპა, ბიჭო, ბიქშედებს დავლევ რა და მე. ა მიდი, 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 კაცო, გადაერთხე. ორ მინის მოგცე, ერთი დიდი შეშე. კემფაიერი არა. კემფაიერიც მაქვს. აჰა, მოდი, არა. მოდი, აჰა. ეს აიჭა? აიჭა და აჰა. აჰა, მალე. მალე, მალე, მალე და კემფაიერი დადგი რეზერგ რა, ჯო. ხარაშო? ორა, ოპა. ბიქშედი დააგდე, ბიქშედი დააგდე. ეხავ, ეხავ, მოდი. იქ შუაშადე კი მირო, შუაშადე კი. აუ, ჰევი სნაიპერი მინდა. დაი დაი უფლე. აუ მომიტან რეზერ. აა. აი მე. ეს აი. გავიგეც მირო. წამოდი. უჰ. ოპა, მატერიალების მაინც დავე უფლე. აა მირო, რაკეტები ხო არ აქვს შეთხობით? არა, ხუთი. კაც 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 შუან გვერდზე სადღაც სახში. დადო. ჩემ თავს გავარტყე? გამოდი რეზერ, წამოდი რეზერ, წამოდი რეზერ. ამოდი, სამოდი, სამოდი. ენა თუ არა, აი, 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 ხუთი ათმინდე უწევ წავედით ეგრევე. მოხიეთ ეს. ა, კემფაირი ხوارა გაქვს მირო, ან შილდებით მიმეორებ კემფაირი ხوارა. არა, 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 არა. ჯიჯი, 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 ჯიჯი. წიმინები ავიღე, წიმინები ავიღე, მიმეორებ წიმინები ავიღე. აი, აი, აი. ვიმეორებ? აქ ხალხია ჩვენთან გვერდზე რეზერ გასაგებია რა მეი. აუ ეს ვარ მართლა ბიჭო. მოდი რეზერ გაკ. 4 RPG-ს ყია მაგ. ფრენიერია. ხო ეგარი. დაიშილე მიდი. არა მაგარი. მინები ხო აიღე? ხო აიღე მინები მაგ. აა, სო წავედით მაშინ აქედან რა გვინა. გავუშოთ ის ნუბები მირო წამო. დიდა დავა, გავუშოთ. დავაი, დაიცა, ოღონდ უკენან დავადგე ცოტა. ვითომ ეს ბილდინგიდან ისვრის? თორტები. კი, კი, ბაზარი არა. რეზერ, ერთ RPG-ს ისვრი, მეორე შენისრულე. დავაი, წავიდა. მოხდა, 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 მოხდა. აუ რა? მოვა, აი ამ შენიერია, შენიერია. სლერპ, სლერპ. დალი, დალი, სლერპი, დალი, სლერპი, დალი. ორი RPG-ს რო გავარტყით, მოხდა, იცი? ხო. ოდა IQ პლეიერები ყოფილვართ მაშინ მე და შენ. ამ ხეს ვანდრე მირო ვიმეორე. ვანდრე, ვანდრე, მანდა ხალხია რო ისოდე. მანდა მხარეს? საი? ეს თუ ჩავაგდე ლეგენდა ვარ.
ჩავარდა. არანდა ჩავარდა ვიდეო. ჩავარდა ვიცი მოხდა 122 ერთი. ვირა შევედეთ? აა შენახა. ხო არ გაურაშოთ რეზე 122. ბიჭო, თამაშავიკავო, ზონაში ვართ რამე რუმე, ხო ახლა? რა არ მინდა, იცი ეგენიო გავფუშოთ და მე რა სხვები წამოვიდნენ ჩვენ ორის ფაიჩში. შეხედე W-ზე გაიხედე, ანუ ვერცე ხალხია კიდე იქით. ბაიტი რო არის დაწვარი. ბაი, ბაზარია რა? აა ხალხი მიროდ მოფინავენ, ჩვენ გვაფინდებიან მეგონი. აუ არ მოხდა ბიჭო. აუ ეგენს ჩვენ გვაფინდებიან. გავარ ხედი 46 46. ორმოცა ექვსი ორჯერ მიროდ. შილდი არა აქვს. ბაზუკა სტენი? ეძერ გუნა მიშველო? უსამო? გამო, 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 გამო მიროდ. გამო, გამო თუ თუ ისა. ბაზუკა მეწოლე? ორი კაცი ძახია მიროდ და კიდე ისინი გას. აი, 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 აი. ისინი თუ ის ბურღავენ, ისინი თუ ის ბურღავენ, მეორე. ვეგე ბურღავს ტვინს რეზე. აი ისასტავი. სნაიპერი ხარ კომან შეთხოვით. ან არ ბიჭი წყვიები. აა არა. ანა ხარაშო? ხარაშო? ინუ ბები და სნაიპერებაზე იჩალიჩე ვიღო. აუ მოწხმენ ტიპები. ხო, ბაზარი არა. მარი ხრა და მოწხნელე. აუ ძრძრიკა. მე მგონი ზონა ეხა მაგათ მოუწია. აა ჩხუბობენ, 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 ჩხუბობენ. დავასერთ პარტოთ. არა. ვაი მე, დავაი, წავიდა მირველ. 2 ვერსეს, 2 ვერსეს 1. ლამის მოუკვდი რეზერკ. არ მოკვდი. მოდივარ. ჭირდება. აა, სე, 2 ერთზე ვარ. 2 ვერსეს 1 მშვენიერი. ვიგებ რეზერკ, ვიგებ რეზერკ. დავაი მირველ. უ! იდეა, იდეა. უნდა მოვიგოთ უეჭველი. მე შევაგდებ ეხა RPG-ს. ой мере ты сагу мирул сагу гадаобрат мол да дайкиде опа мелвар сага эгре рам